2009 წლის 7 ივლისი, ბათუმი, აღმაშენებლის ქუჩა, ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობა. იმ დღეს ამართა დამცავებმა ხოფის ბაზრობის 3-წლიანი ფლობელი. სავაჭრო ცენტრი ბათუმი ბაზრობიდან გამოაძევეს. აჭარის ხელმძღვანელობამ საკუთრების პრობლემა ხოფის ბაზრობასაც შეუქმნა, რაც მესაკუთრეებმა გააპროტესტეს. ამათ უფლება არ აქვთ ასე მოახდინო გამოსახლება. ხოფის ბაზრობის საკონტროლო პაკეტს 13 წლის განმავლობაში ბათუმში მცხოვრები დავით ანანიძის ოჯახი ფლობდა. ანანიძე პოლიტიკური მოძრაობა ეროვნული ფორუმის აქტივისტია. ის და მისი ძმა ილია წლებია ბათუმში ბიზნესით არიან დაკავებული. 1994 წელს არეალ ადგილას დაწყებული ბაზრობის მშენებლობა წლები მიმდინარეობდა. დღეს ხოფის ბაზრობა ასეულობით ოჯახის საარსებო წყაროა. მისი წლიური მოგება ასეულობით 1000 ლარია. 1994 წელში შეიქმნა ეს საწარმო. თავისუფალ ადგილზე ეს მარტო შემოღობილი ტერიტორია იყო და დაჭაობებულ ადგილზე შეიქმნა სავაჭრო ცენტრი, სავაჭრო ტერიტორია, ბაზარი, ცენტრი. ასე დაერქვა მას თავიდან. ხოფის ბაზრობა 1994 წელს ჩამოყალიბდა. ბაზრობა შეპესე ალამიერთი ფლობდა. ალამიერთის 50% ანანიძეების ოჯახის კუთვნილ ფირმას, შეპესე ალამს ეკუთვნოდა. 30% კი თავიდანვე ასლან აბაშიძის დის ოჯახის საკუთრებაში აღმოჩნდა. აბაშიძის ოჯახი შეპესე განთიადი 94 წარმოადგენდა. დარჩენილი 20% კი სახელმწიფოს წილი იყო. დღემდე შემონახული ფოტომასალი დირკვევა, რომ ტერიტორია მოუწყობელი იყო და მისი განაშენიანება თანდათანობით ხდებოდა. სახელმწიფოს არაფერი არ აუშენებია ფაქტიურად თვითონ ეს ალამი და განთიადი 94, რომლებიც აშენებდნენ ფაქტიურად ამ ყველაფერს. სესხიცაა გამოტანილი მახსოვს პირველი შენობის აშენებისათვის. ბაზრობის შენობა ნაგებობების ღირებულება დაახლოებით 5 მილიონ ლარს შეადგენს. დაახლოებით 6 მილიონი დოლარი ღირს 31000 კვადრატული მეტრი მიწა, რომელზეც ბაზრობაა განთავსებული. აღნიშნული მიწის ნაკვეთი ჩეპესი ალამიერთი აჭარის ხელისუფლებასთან გაფორმებული ხელშეკრულებით 1994 წლიდან სარგებლობდა. 1998 წელს შესაბამისი კანონის მიღებამ ფირმას სახელმწიფოსგან მიწის შესყიდვის უფლება მისცა. გადაეხადა ეს მიწის გადასახადი და ყველა იმ კანონიერ საფუძველზე დაირეგისტრირა მიწა. 98 წლიდან მიწა არის შეპესეს კერძო პირად საკუთრებაში. მოგვიანებით ალამი ერთი შეპესეს სავაჭრო ცენტრ ბათუმად ჩამოყალიბდა. 2006 წლიდან ხოფის ბაზრობის კუთვნილი მიწის ნაკვეთის და შენობა ნაგებობების მესაკუთრედ საჯარო რეესტრში სწორედ შეპესე ბათუმი დარეგისტრირდა. 2006 წელში მოხდა ამ შენობა ნაგებობების უკვე რეგისტრაცია საჯარო რეესტრში და არსებობს ამის ამონაწერები, სადაც მითითებულია გარკვევით, რომ ეს მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობები წარმოადგენს შეპესე სავაჭრო ცენტრ ბათუმის საკუთრებას. სავაჭრო ცენტრი ბათუმი ხოფის ბაზრობას 2007 წლის მაისამდე უპრობლემოდ ფლობდა. ბაზრობისადმი ჩინოვნიკების ინტერესი ანანიძეების თქმით სწორედ 2007 წელს დაიწყო. მათ ოჯახს ბაზრობის სახელმწიფოსთვის ჩუქება მოსთხოვეს. ქონდა ჩემ ძმას წინადადებები პროკურატურისგან, რომ საკუთრება აჩუქეს სახელმწიფოს. ანანიძეებმა ხოფის ბაზრობის სახელმწიფოსთვის ჩუქებაზე უარი თქვეს, რის შემდეგაც სახელმწიფო მანქანა ამუშავდა. მოვიდა პიროვნება და გვითხრა, რომ ეს უნდა დაგვეთვა სახელმწიფოს, მაგრამ რისთვის, რატომ, საფუძველზე ეს არ უთქვა. Ну, სახელმწიფო სჭირდება, მაგრამ როგორ გათმობაზე იყო საუბარი? Ну, ჩუქების ხის, დაჩუქეთ სახელმწიფოს. ჩვენე გითხარითო და თქვენ ეცოდეთო, თუ არა, ჩვენ ძალით წაიღებინო. და გავიდა პირველი და მართლაც რომ აღმოჩნდა წაიღეს ძალით. 2007 წლის 17 მაისს ბათუმის მაშინდელმა მერმა ირაკლი თავართგილაძემ გააუქმა ხოფის ბაზრობასთან დაკავშირებით ბათუმის მერიაში 1999 წელს გამოცემული 299 ბრძანება და საჯარო რეესტრის ბათუმის სარეგისტრაციო სამსახურს ბაზრობის სახელმწიფოს სახელზე გადაფორმება მოსთხოვა. საჯარო რეესტრმა გააუქმა სავაჭრო ცენტრ ბათუმის საკუთრება, როგორც მიწის ნაკვეთზე, ასე შენობა ნაგებობებზე და აღრიცხა სახელმწიფო საკუთრებად. სავაჭრო ცენტრი ბათუმი ხოფის ბაზრობას ბათუმის მერიის ორი გადაწყვეტილების და 1998 წელს მიღებული სპეციალური კანონის საფუძველზე ფლობდა. ამ სამი საფუძვლიდან ბათუმის მერმა მხოლოდ ერთი, 299 ბრძანება გააუქმა.
აღნიშნულ ბრძანებაში საუბარია მხოლოდ ხოფის ბაზრობის შენობების რეგისტრაციაზე. იურისტების განმარტებით ამ ბრძანების გაუქმებით ფირმისთვის ქონების ჩამორთმევა უკანონოა. მხოლოდ ამ ბრძანებით, ანუ ერთი ბრძანების გაუქმებით სავაჭრო ცენტრისთვის ქონების ჩამორთმევა არის უკანონო, ანუ განმარტავ რატომ. როგორც აღნიშნეთ, საფუძველი იყო კანონი, რომელიც იმ დროს საშუალებას იძლეოდა მომხდარიყო არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთების საკუთრების უფლებით რეგისტრაცია და ამავე დროს იყო ცალკეული ბრძანებები. გაუქმდა ხოლოდ ბრძანება და დარჩა, ანუ საფუძველი, მეორე საფუძველი კანონი ჯერჯერობით არის ჩვეულებრივად ძალაში მყოფი და სამართლებრივი რეგისტრაციაც ეფუძნებოდა ამ კანონს. ბათუმის მერი ხოფის ბაზრობის საჯარო რეესტრში რეგისტრაციის დანარჩენ ორ საფუძველს ვერ გააუქმებდა. ამის უფლებამოსილება მას კანონმდებლობიდან გამომდინარე არ ჰქონდა. მერს ერთპიროვნულად, თუნდაც იმიტომ, რომ თავის დროზე 99 წელს გადაცემა ამ ქონების არის კოლეგიური ორგანოს მიერ გადაცემული და შემდგომ მერი თვითონ აუქმებს ერთპიროვნულად ამ ბრძანებას, ესეც არ არის კანონთან შესაბამისობაში. რეგისტრაციის სამი საფუძვლიდან მხოლოდ ერთის გაუქმება საჯარო რეესტრმა საკმარისად მიიჩნია. შეპესე ბათუმისთვის შენობა ნაგებობებისა და მიწის ნაკვეთის სრულად ჩამოსართმევა. ნიშანდობლივია ის, რომ შეპესე ბათუმს მიწა 1998 წელს იმ დროს არსებული კანონმდებლობით ჰქონდა შეძენილი, რომლის ჩამორთმევაც მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით იყო შესაძლებელი. ჩვენთვის გაუგებარია აი საჯარო რეესტრმა როგორ შეძლო უბრალოდ მერის წერილის საფუძველზე ეს გაუქმებინა. საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში ბათუმის მიერ მიწის შესყიდვას უკანონოდ მიიჩნევენ. მიწაზე არც ერთ აქტში არ არის საუბარი. არ არის არც ერთ აქტში საუბარი. და მაშინ მერმა მიწის გაუქმება როგორ მოგთხოვათ იმ აქ ანუ იმ აქტის გაუქმების სადაც მიწაზე არ იყო საუბარი. მიწის გაუქმება მერმა როგორ მოითხოვა? და მიწის საკუთრების უფლების წარმოშობის საფუძველი რა რჩებოდა? შესაბამისად ეს რეგისტრაცია არ იყო კანონიერი რეგისტრაცია. ბაზრობის მესაკუთრეებისთვის ჩამორთმევას უკანონოდ კიდევ ერთი მიზეზის გამო მიიჩნევს იურისტი თამარ რევაზიშვილი. მისი თქმით ამ მიწას ვერც სასამართლოს ძალით ჩამოართმევდნენ, რადგან ხანდაზმულობის ვადა უკვე გასულია. როგორც ირკვევა, მიწის ნაკვეთის გადაცემა და შენობა ნაგებობების გადაცემა მოხდა 1999 წელს, ხოლო 1999 წლიდან 2007 წლამდე გასულია კანონით გათვალისწინებული სამწლიანი ხანდაზმულობის ვადა. ბათუმის მერის ბრძანების საფუძველზე საკუთრების ჩამორთმევა შეპესე ბათუმმა 2007 წელსვე სასამართლოში გაასაჩივრა. შეპესეს მოთხოვნით სადავო ქონებას ყადაღა დაედო. ეკონომიკის სამინისტრო არ დაეთანხმა ბათუმის საქალაქო სასამართლოს განჩინებას დაღადაღების შესახებ და გაასაჩივრა აპელაციის წესით ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში. ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ არ გაიზიარა ეკონომიკის სამინისტროს საჩივარი და ბათუმის საქალაქო სასამართლოს განჩინება დაღადაღების შესახებ დატოვა ძალაში და ის განჩინება დღესაც კანონიერ ძალაშია. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლომ სადავო ქონების დაყადაღებით მისი განკარგვა აკრძალა, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო არ დაელოდა სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას და 2009 წლის ივნისში ხოფის ბაზრობა მაინც გაასხვისა. სამინისტრომ ბაზრობა მის მიერვე შექმნილ შეპესეს სავაჭრო ცენტრი 2009-ს გადასცა. ბაზრობის ახალი ადმინისტრაციისთვის გადაცემა დაჩქარებული წესით, პოლიციის ძალის გამოყენებით მოხდა. სამართალ დამცავებმა შეპესე ბათუმის ადმინისტრაცია შენობიდან გამოაძევეს. ესაა ჩვენი პოლიცია, ეს არის ჩვენი ქვეყანა. მესაკუთრეებისთვის ბაზრობის ჩამორთმევას მოვაჭრეების აქცია მოყვა. თუმცა მათთან ხელისუფლების წარმომადგენლების მისვლამ და ხელშეუხებლობის გარანტიის მიცემამ აქციის დაშლა გამოიწვია. ისე როგორც მუშაობდნენ, გააგრძელებენ მუშაობას, გაფორმდება ხელშეკრულებები ყოველ მათგანთან და გარანტირებული ხელშეკრულებები ერთად, რომელიც მათ მიცემთ იმის არგუმენტირებულ საფუძვლიან პირობას, რომ არც ერთი მათგანი ხოფის ტერიტორიას არ ტოვებს. საჯარო რეესტრის მხრიდან სადავო ქონების მესაკუთრის შეცვლა იურისტებს კანონდარღვევად მიაჩნიათ. საჯარო რეესტრმა დაარღვია მოქმედი კანონმდებლობა, როდესაც მოახდინა დაყადაღებული ქონების მიმართ ნებისმიერი სხვა უფლების რეგისტრაცია, ანუ შეცვალა მან გარკვეულწილად ამ ქონების მესაკუთრე. საჯარო რეესტრმა მიმდინარე წლის ივნისში ხოფის ბაზრობის მესაკუთრის შეცვლა ეკონომიკის სამინისტროს მოთხოვნით მოახდინა. სწორედ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის წერილის საფუძველზე მოხდა დაყადაღებული ქონების განკარგვა. დღეს სამინისტროში აცხადებენ, რომ ყადაღის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდათ. სამინისტროს ყადაღის თაობაზე ინფორმაცია არ გაჩნდა. და საჯარო რეესტრის ამ მონაცემი იმ ობიექტზე, რომელიც თქვენ განკარგეთ და რაღაც შეფესეს გადაეცეთ, შეფესე სავაჭრო ცენტრ 2009-ს. მე ვერ გავიგე თქვენი კითხვა რას გულისხმობს. გეუბნებით სამინისტროსთვის ყადაღის შესახებ ინფორმაცია არ იყო ცნობილი. სამინისტროს წარმომადგენელი ან არაკომპეტენტურია, ან განზრახ ტყუის.
ჩვენ ხელთ გვაქვს დოკუმენტაცია, რომლითაც ირკვევა, რომ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში არათუ იცოდნენ ყადაღის არსებობა, არამედ მათი მხრიდან ყველა ინსტანციის სასამართლოში მოხდა ყადაღის გასაჩივრება. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი ინტერვიუში კიდევ ერთ მცდარ ინფორმაციას გვაწვდის. არა, ბათუმის საკუთრება, არასოდ არ ყოფილა სმიტის ნაკვეთი. საწინააღმდეგოს ამტკიცებს საჯარო რეესტრის ამონაწერი, რომლითაც დღესადავო 31,000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი 2007 წლის 17 მაისამდე სავაჭრო ცენტრი ბათუმის საკუთრებას წარმოადგენდა. ის, რომ ბათუმის სარეგისტრაციო სამსახურმა დაყადაღებული ქონება განკარგა, არც საჯარო რეესტრის მთავარ ოფისში უარყვიათ. მაშინ, როდესაც ცვლილება განხორციელდა, ქონებას ედო ყადაღა, მაგრამ ქონების რეალური მესაკუთრე არ შეცვლილა, ანუ რჩება სახელმწიფო. იმიტომ რომ ის შპს, რომელიც დღეს აღრიცხულია მესაკუთრედ, არის სახელმწიფოს 100%-იანი წილის მფლობელი. იურისტი თამარ რევაზიშვილი ქონების თუნდაც სახელმწიფო შპს-ისთვის გადაცემას ქონების განკარგვად მიიჩნევს. სახელმწიფომ თავის საკუთრებიდან ეს ქონება გაიღო და ჩადო შპს-ის კაპიტალში. შესაბამისად, შპს-ი არის უკვე დამოუკიდებელი სამართლის სუბიექტი, კერძო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც კაპიტალში აქვს ეს ქონება და მას შეუძლია თავისი შეხედულების სამებრ გამოიყენოს ეს ქონება, როგორც მას ამის სურვილი ექნება. სამოხელეო დანაშაულია. დაყადაღებული ქონების განკარგვაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს ხედავს იურისტი გაგი მოსიაშვილი. გამომდინარე აქედან, რომ საჯარო რეესტრის თანამშრომლის მიერ იქნა დაყადაღებული ქონება გასხვისებული, ეს წარმოადგენს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საფუძველს. კონკრეტულად კი სამოხელეო დანაშაულია, სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამატებას აქვს ადგილი. იურისტის შეფასებით, კანონი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმაც დაარღვია. თქვენს მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციით ირკვევა, რომ ეკონომიკის სამინისტრო და მინისტრი უშუალოდ საქმის ყურში იყო, აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. შესაბამისად, მათ ქმედებაში არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ნიშნები. ქონების ჩამორთმევის შემდეგ ბაზრობის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მეწილე, დავით ანანიძის ძმა ილია ანანიძე დააპატიმრეს. მას ბრალად სახელმწიფო ქონების მითვისება დასდეს. ანანიძეს აბაშიძის დროინდელი ისტორია გაუხსენეს. მაშინაც 1996 წელს ხოფის ბაზრობით ბათუმის მერია დაინტერესდა და ბაზრობა შეპესე ალამიერს ჩამოართვა. 96 წელში სადავად გახდა ეს ალსან აბაშიძე დაინტერესდა, მივიდა სპეცნაზი, რაღაცა, არ ვიცი, შემოწმება ჩატარდა მასში. და შემოწმების შემდეგ მთლიანად ესე იგი ტერიტორია უძრავ-მოძრავ იქონება გადაეცა ქალაქის მერიას. ანანიძეებმა ბაზრობის დასაბრუნებლად 2 წელი იბრძოლეს. დავა უზენაეს სასამართლომდეც მივიდა. 2 წლის შემდეგ სასამართლო დავების და საერთო დავების შედეგად დაბრუნებული იქნა ეს და ფუნქციებში აღდგა ისევ სავაჭრო ცენტრი. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, აბაშიძის მმართველობის დროს ბათუმის მერიას ხოფის ბაზრობა 2 წლის განმავლობაში უკანონოდ ჰქონდა მითვისებული და მისი მფლობელებისთვის დაბრუნება სასამართლოს ძალით მოხდა. იმ 2 წლის განმავლობაში ყველა დანარჩენი პარტნიორის ნაცვლად მოგების 80%-ს 20%-ის მფლობელი ბათუმის მერია იღებდა. ამ 2 წლის განმავლობაში დაახლოებით 700,000 ლარი წაიღეს ედმეტად ამ ერთ-ერთმა მეწილემ. 2005 წელს პარტნიორთა გადაწყვეტილებით სწორედ ის ზედმეტად წაღებული თანხა გამოეკვეთა სახელმწიფოს და მას გარკვეული პერიოდის განმავლობაში დივიდენდები აღარ ეძლეოდა. ეს თანხა იგივე იმავე პარტნიორთა კრების გადაწყვეტილებით უნდა მიმართულიყო და მიიმართა და მართლაც გამოყენებული იქნა სავაჭრო ცენტრ ბათუმის მშენებლობაზე, განვითარებაზე და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაფართოებაზე. პარტნიორების გადაწყვეტილება ბათუმის მერიას არ გაუსაჩივრებია. 2008 წლის 8 აგვისტოს დაბატიმრებულ ილია ანანიძე სახელმწიფო ქონების მითვისებაც სწორედ პარტნიორების გადაწყვეტილებით სახელმწიფოსთვის გამოქვითული დივიდენდები ჩაუთვალეს. პროკურატურამ ჩათვალა სახელმწიფო ქონების დატაცებად. ნიშანდობლივია ის, რომ სახელმწიფოსთვის დივიდენდის გამოქვითის გადაწყვეტილებას მეორე პარტნიორი, თეიმურას კომახიძეც აწერდა ხელს, რომელიც ასთან აბაშიძის დის, ნარგიზ აბაშიძის მეუღლეა. მის მიმართ სამართალ დამცავის პრეტენზიები არ ქონიათ. აბაშიძის მეუღლეს ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ, მანამ საქმესთან დაკავშირებით პოზიციის დაფიქსირება არის სურვა. იმ შემთხვევაში, თუ პარტნიორთა კრების მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის შეიცავს დანაშაულის ნიშნებს, პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს არა ერთ პარტნიორს, კონკრეტულ შემთხვევაში ანონიზეს, არამედ ყველა იმ პარტნიორს, რომელმაც მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილებაში მონაწილეობა. მხოლოდ ანონიზის დასჯა და იგივე ქმედებისათვის მეორე პარტნიორის დაუჯელობა ჩემის აზრით გარკვეულ ინტერესთან არის დაკავშირებული. ილია ანანიძეს ბათუმის სასამართლომ 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა.
გადაწყვეტილება ზემდგომ ინსტანციაშია გასაჩივრებული. დღეის მდგომარეობით 20%-იანი წელის მფლობელმა სახელმწიფომ 10 მილიონ დოლარად ღირებული ბაზრობის 100% მიისაკუთრა. ქონების ჩამორთმევა სასამართლოშია გასაჩივრებული, თუმცა ორწლიანი დავის მიუხედავად არანაირი გადაწყვეტილება არ დამდგარა. ანანიძეების ოჯახს მხოლოდ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს იმედი აქვს.